Kartul ökonomikist ist legalisiert, ich nehme da mal ein bisschen Kaffeeshoppi, Mosachleobas, ich nehme da Gaum, Geisdebda, Touristen, ich nehme da Mosachleobas mit mir, Brachair, Ökonomik, Geisdebda, Datulowitzki, Kondat. Prinzip ist Export, Schützen, ich nehme da Ichosraga, Zachair, Zarmo, Export, ich nehme da Medizin, Magram, Ukuratragamodis, ich nehme da Loa, ich nehme da RT-Kompanie, Romeli Cemova, mir gibt es Lizenzias, ich habe da einen Business für Geikare. Ich habe mich nicht mehr gesagt, dass ich mich nicht mehr gesagt habe. Ich habe mich nicht mehr gesagt. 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 Ich habe mich nicht mehr Ratsaris, Adamian ist auf der Bistosa-Adresse, die Kolasse in Schnellowa. Samedizino, Kiara, Nebismir, Adamias und Akonis, Business, Schäfflis, Ratscheleba, Dabali Barriere. Und wie sagt die Barriere, Romelitz, Ar Moklavs, Am Sakmit, Bevri Adamis, da kann ich nicht sagen, was? Realität, nicht nur was, Schäfflis, Tauro, Gamot, Hados, Tenderi, Moigos, Kaimanis, Konsulab, Chamasul, Ragaza, Kompanie, als Almos, Ragaza, Diet, Partops, Kaitanos, Export, Mertva, Helim, Umartos, Am Situation, Schwizer. Magram ist absolut nicht aus dem Mass, Rob ist aus Privilegium, Holz, die Rassist ist, dann hat er nicht gesagt, dass er nicht gesagt hat, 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 dass er nicht gesagt Da kollaze kargi am qualaferši aris is uzarmazari ekonomikuri efekti, romelmats chokho unikalur situatsiashi vart, ekha martla ro shevkhedot amas. Postsabchota kveqnebshi pirveli kveqana var, sadats aseti tipis tavisuflebas miagtsia sazogadoebam. Mi amas amazro ezakhi, araferi kavshiri amas narkomaniasta da narkotikebsta da arapertan ara aks. Adamians aks upleba, moikses ise, rogorts mas gauhardeba da sazogadoebas, vigats sulev adamianebs, rats ar unda bevrni iqven isini. Arab tupleba erti adamianis pirats xorebashi shechris. Es ari amosavali prinsipi. Amis shemdeg chven tu tsarmovidget ro ak turizmis tvalsazrisit garshemo regionshi arsad ar ari mzgavsi situatsia da chven tu tsesier civilul regulatsias shemovitan. Isad regulatsias romelis ar ikneba martla monopolizatsiisken mimartuli am biznesis, kho? Ჩვენ შეიძლება მივიღოთ ჯამურად ახალი ეკონომიკა დაახლოებით 3-4 მილიარდი ლარს. Არა, მე მჯერა რომ მივდივართ. Ანუ თქვენ გჯერათ რომ არ მივდივართ, მე მჯერა რომ მივდივართ. ბატონო ახლა. Და მასაკონდა სამინისტროს წარმოადგენს. Იცით რა არის მე ეს ამბავი დავიწყე 2010 წელს. პირველი საჯარო ლექცია, ღია ლექცია. Მე ჩავატარე ამ ქვეყანაში, ამ თემაზე. Გავიდა 8 წელი. 8 წლის განმავლობაში Bevri, Ragaz, Bushaus, Ragaz, Ich habe mich nicht mehr so gut gemacht. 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 Ich habe m
იმიდან რავი ახლა ტაქსისტები ძალიან რისკავენ ისინი გავრცელებს შეიძლება დაიჭიროს ხო ანუ მაგრამ არ არის ლეგალური ტურისტ რომ გასაგებია მაგრამ ეს ხო ლეგალური არ არის ამ ქვეყანაში ძალიან ბევრი არამე არ არის ლეგალური ლეგალური არისო და 300000 მომხმარებელი ყავდა აქამდე 50000 ინტრავენული კი მაგრამ რამდენი 300000 ვეიჯდებოდა ესეთი ლოგიკით ჯერ აი არ მომისმენია გეთანხმები აბსოლუტურად გამიგეთ აი აბსოლუტურად გეთანხმები თუ შეიძლება რომ ექსპორტი იყოს პროდუქტის რატო არ უნდა იყოს იმპორტი და აგერ ქალბატონმაც აღნიშნა რომ გარკვეული სამედიცინო იმპორტი უფრო ჩვენ ორი მდგომარეობაში გამოვდივართო აი ძალიან ბატონო ახლა იცით რა მაგაში არ და პირიქით არ შე არ მეთანხმებით ხვებს რო ქონდა მოწევის უფლება მე გაგეთანხმეთ მეთქი და მეტი რა უნდა ვქნა ჩემო კარგი კი ბატონო მაგრამ ეს ყველაფერი როგორც პასუხისგებლობით ხო მთავრობის არის ხო პოლიტიკური გუნდის არის ჩემი აზრით ყველაფერს თავის ეტაპი აქვს თუ დღეს თავრობას აქვს ის რესურსი რომ გააკონტროლოს ტენდერიც საერთაშორისო იქნება ეს თუ ქვეყნის შიგნით მოდი აიღოს მაგაზე პასუხისგებლობა მეორე ეტაპი იყოს ის თქვენაც თქვით და მე ორივე ხელით გიჭერთ ხარს რადგან აი ადამიანს რომელსაც აქვს 10 ჰექტარი მიწის ნაკვეთი მაგალითად და ბევრს აქვს სხვათაშორის საქართველოსში ეს 10 ჰექტარი მიწის ნაკვეთი დაუმუშავებელია დაუმუშავებელია უპატრონოა და მასაც მოუნდა რომ მოდი აი ჩემ მიწას ვერაფერი ვერ ქენი ვერ დავასაკმე ვერანაირად ეს მიწა და მოდი მეც მინდა ვაწარმოო მარიხუანა. მე რას მომწი იყიდე. მას არ უნდა ქონდეს უფლება? არა, თავარი რა არის აქ? თავარი არის რომ ქვეყნის ინტერესი ალბათ ნომერ 1 არის, ხო ესე? მაღაზიებს თანხდებით, ხო? ამიტომ მიუცეთ ადამიანს უფლება რომ აიღოს მასზე ლიცენზია და აწარმოოს. მაღაზე ვინმე თქვა რა არაო? არ ვიცით ჯერ. ნახოთ, ნახოთ, ახირობებს. რა თქმა უნდა, მაგრამ მე შეიძლება. ეს შეიძლება რატო 10 ჰექტარი? რატო 10 ჰექტარი? თუ მაქვს 300 კვადრატული, მე რატო უნდა დავიჩაგრო? რა 10 ჰექტრიდან დავიწყო? გეთახმები, თუ 30 კვადრატი დავჩაგროთ და დავაჩმოროთ, როგორც თქვენ. გეთახმებით ბატონო. მე მაგარი ტიპი ვარ, თქვენი თქვით. მე მაქვს 10 ჰექტარი, წეთახენან 9 ჰექტარი. ეგრე არ არის. ამიტომ ეს იქნება რეგულირებადი კანონით და არა ჰექტრებით.